мама Петре, ай, ჩვენ გვინდა კითხოთ თქვენი მოსაზრება, გვინდა მოვისმინოთ Facebook-ის გვერდზე, ჩვენ მოახერხეთ წაკითხვა თქვენი აზრის, მაგრამ გვინდა რომ ჩვენ მომოსახლეობამაც და ჩვენ მოქალაქეებმა, ჩვენებმა და მაყურებელებმაც გაიგოს, ანუ ზოგადად თქვენ როგორც მგდელცახური როგორ ფიქრობთ, აი რამდენად სწორია ამ ტიპის სასწავლებლების აი აშენება, რამდენად მისაღები არის პროტესტის ის ფორმები, რაც ნახეთ 10 სექტემბერს, რაც მოხდა. მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყანა თვითონ დაარსებისას ყოველთვის გამოირჩეოდა რელიგიური მოზაიკის მრავალფეროვნებით. ანუ ერთმანეთის გვერდით მინდა არ გინდა უწევდა ცხოვრება და მოღვაწეობა როგორც ქართულ მართლმადიდებლებს, ასევე სომეხ მონაბიზიტებს, აზერბაიჯანის მოსახლეობას, რომელიც მუსლიმები არიან, და შესაბამისად მათ უფლებებს, მათ რელიგიურ მწამსო შეხედულებას ჩვენს ქვეყანაში, ისევე როგორც ნებისმიერ ცივილიზებულ სახელმწიფოში იცავს კანონი. მაგრამ რაც შეეხება იმ დაპირისპირებას, რაც მოხდა რამოდენიმე დღის წინ ქობულეთში, მე ვფიქრობ, ყველა ჯანსაღმა ადამიანმა, ყველა მორწმუნე ადამიანმა უნდა დაგმოს ეს ფაქტი, რამე თუ არც ერთი ქმედება, რაც მიმართული იქნება ძალადობისკენ, რაც მიმართული იქნება სხვა ადამიანის სარწმუნოების შეურაცხყოფისკენ, არ არის არც ერთ შემთხვევაში გამართლებული ეკლესიურად, მართლმადიდებლურად. ამას არ ჭირდება ძალიან დიდი ღვთისმეტყველება, ამას არ ჭირდება ძალიან დიდი აპოლოგეტიკა, ანუ სარწმუნოების დაცვა. ფიქრობ, სარწმუნოება მაშინ არის დაცული, როდესაც ნებისმიერი ჩვენთაგანი ცხოვრობთ ღვთისმცნებების ჭეშმარიტი აღსრულებით და ვიცავთ ათ მცნებას, რაც არის ერთგვარი კოდექსი მორწმუნე ადამიანისთვის. ფიქრობ, ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც ზოგადად ჰქვია ადამიანი. მაგრამ ისაც განხორციელდა, არ არის მხოლოდ პირველი შემთხვევა, მსგავსი ფაქტები საუკუნეების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ხშირად ფიქსირდება ჩვენაც საუბედუროთ, არა მხოლოდ აჭარაში, არამედ ახალციხეში, ახალქალაქში, შეიძლება ითქვას ქვემო ქართლშიც, ბოლნისში, იქ სადაც არა ქართველები ტელეგრამული წარწერებით ცდილობენ წაშალონ მართლმადიდებლური ქართული კვალი ქართულ ეკლესია მონასტრებზე. თავის მხრივ, თუ ქართველებს გაგვაჩნია უკიდურესობა და ჩვენს ქვეყანაში ცდილობთ სხვადასხვა მეთოდებით, ეს სწორია თუ არასწორი სხვა საკითხია, დავიცვათ სარწმუნოება და ჩვენი ეროვნულობა, ასევე ის ხალხის, ვინც საუკუნეების განმავლობაში ჩვენთან ერთად ცხოვრობს და უკვე უნდათ თუ არ უნდათ ეგუებიან იმას, რომ უნდა დაიცვან ის უფლებები და უნდა აუცილებლად გაუწიონ ანგარიში ქართველებს, ფიქრობ, მათი მხრითაც არ არის მოსაწონი ის, რასაც ისინი აკეთებენ, და ეს ფაქტები ყველასთვის ნათელია და ცხადია. რამოდენიმე წლის წინ იგივე შეხლა შემოხლა მოხდა ბოლნისის ეპარქიაშიც, სადაც სომხებმა გადაწყვიტეს, რომ წუღრუღაშენის მამათა მონასტერი გამოეცხადა. ერთახმებით, მამა პეტრე, გასაგებია თქვენი მოსაზრება და ჩვენც ვიზიარებთ აბსოლუტურად თქვენი აზრით, მამა პეტრე, აი თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს, საინტერესო, აი ვის უნდა დაეკისროს ამ კონფლიქტების, ამ პრობლემების დარეგულირება და უფრო კანონიერ ჩარჩოში მოთავსება ამ რაღაცა. გარდა იმისა, რომ გამოძიება უკვე მიმდინარეობს და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით, რომ რამოდენიმე წლის წინ კანონიც კი შევიდა ძალაში და ნებისმიერ ადამიანი, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში და არის არა მართლმადიდებელი, არამედ სხვა რელიგიის მიმდევარი, მას იცავს კანონი, მას აქვს სრული უფლება სწამდეს ის ღმერთი, რაც მისთვის არის აუცილებელი და რასაც იგი ეთაყვანება. არც ერთ ადამიანს თუნდაც არ იცავდეს კანონი, მოდი ესე ვთქვათ, თუნდაც არ იცავდეს კანონი და კანონი არ იყო სამოქმედებელი, არც ერთ ადამიანს, თვის მართლმადიდებელია მიწუმეტეს და მორწმუნეა, არ აქვს უფლება ძალადობით გააქციოს მართლმადიდებლობა.